საქმისა და ორი ექიმის დაკავების შემდეგ ადვოკატები საუბრობენ იმაზე, რომ ეს ოჯახისთვის არ არის საკმარისი. მეგი ბაქრაძის ოჯახის უფლებადამცველები ამბობენ, რომ სახელმწიფო ახლა ცდილობს ამ სამ ადამიანს და დანაშაული დაბრალდეს, ვინაიდან თავარი დანაშაულები მათი ვარაუდით არის სწორედ იმედი კლინიკა იმედის დირექტორი და ასევე ჯანდაცვის სამინისტრო. ისინი ვარაუდობენ იმასაც, რომ ჩვენების შეცვლა ექიმებში მოხდა სწორედ ზეწოლის დროს. ისინი ახლა მოითხოვენ, რომ ჩატარდეს საგამოძიებო ექსპერიმენტი, რომლის მეშვეობითაც დადგინდება თუ რა მოხდა 18 მარტს, და სწორედ ამ ექსპერიმენტში უნდა მიიღოს მონაწილეობა ყველა იმ პირმა, რომელიც იმუნიზაციის დროს იმყოფებოდა იმ ოთახში. ისინი ვარაუდობენ, რომ სწორედ ამ ექსპერიმენტით გამოჩნდება კარგად თუ რა მოვლენებთან ჰქონდათ საქმე 18 მარტს. უფლებადამცველები ამბობენ იმასაც, რომ ახლა აუცილებელი არის, რომ ის ფლაკონი, ასრაზენეკას ფლაკონი, რომელიც დევს მეგი ბაქრაძის მეუღლის საქმეში, იქნეს ამოღებული და ჩაიდოს გარდაცვლილი ექთნის საქმეში. სწორედ ეს ფლაკონი ინახავს იმ გარემოებებს, რომელიც დაადგენს სიმართლეს, ასე ამბობენ უფლებადამცველები. სამი პირის ბრალდებულად ცნობა არ არის საკმარისი არც მეგი ბაქრაძის ოჯახისთვის და არც მისი ადვოკატებისთვის და არც ერთ კითხვაზე პასუხი მაინც არ არის გაცემული. მაინც კი არა, ზოგადად არ არის გაცემული 2020 წლის 18 მარტს რა გახდა მეგი ბაქრაძის გარდაცვალების მიზეზი. როგორც ოჯახს, ასევე ადვოკატებს მიგვაჩნია ძალიან საეჭო ის გარემოება, რომ მეგი ბაქრაძის სისამართლე საქმეზე მე კლინიკა იმედის ყველა, ანუ სამედიცინო პერსონალს გულს ყველა მოწმე ჯერ 23-ში აძლევს იდენტურ ჩვენებას და შემდგომ უკვე ცვლიან ერთობლივად ამ ჩვენებას. ხომ არ მოხდა ზეწოლა, რომელიმე უწყებს, არვა კონკრეტულ უწყებას განზრახ, რომელიმე უწყების მხრიდან და ხომ არ ხდება დაბალი ფენის ექიმზე, ექთანზე, თუნდაც უმცროს რეანიმატოლოგზე უკაცრავად ხელი შეწმენ და ექიმების დაკავებასთან დაკავშირებით განცხადებას აკეთებენ ასევე გარდაცვლილი მეგი ბაქრაძის ოჯახის წევრებიც. ისინი, როგორც უფლებადამცველები, ვარაუდობენ, რომ სახელმწიფო ცდილობს ახლა ამ სამ ადამიანს დაბრალდეს მეგი ბაქრაძის გარდაცვალება. ოჯახი ამბობს იმასაც, რომ თავარი დამნაშავე არის იმედის კლინიკის დირექტორი და ჯანდაცვის სამინისტრო, ვინაიდან კლინიკა და ზოგადად ჯანდაცვის უწყება არ არის მზად მსგავსი შემთხვევებისთვის. ვიოლე ექიმს ეტყობა, მიცეს ის რა ქვია, არც პოლიტიკურად არ მინდა რომ თქვა და არც იმაზე, გადასახადი თუ რა ჯანდაბა ქვია, მიცეს და როგორაც უნდა ისე ალაპარაკებენ უკვე. კლინიკის დანაშაულია, რა მზად არ იყვნენ ის რა ქვია კლინიკა. ვერ გამოიყვანეს პაციენტი გახდა თუ აცუდათ, ვერ გამოიყვანეს შოკიდან მდგომარეობიდან. ვინც არის სამანტყოფოს დირექციას უნდა წარედგინოს და ბატონ ბარძიმაძეს, რო გამოდის დღეს და ყველაფერი რიგზე მაქვს სამანტყოფოში. ბრალი უნდა წარედგინოს, აბა არ უნდა წარედგინოს მაგათ ორივეს თან. იმ წუმში როცა ის შოკში ჩავარდა და როცა ზუსტად როგორც ამბობს დაიწყო გამონაყარი და მე ხავებაო და მაშინვე ყველაფერი გავუკეთეთო, მაგისიც მჯერა, იმიტომ რომ მათ სამანტყოფოში ექთნები რომლებიც იყვნენ, ყველა ამბობენ იმას, რომ ვიოლა ექიმი იმ ჩი იყო მაგის გვერდში. როცა მთლა ჩოქში ჩავარდა და რო ვეღარ გამოიყვანა ქალი მდგომარეობიდან, მერე დაურეკეს აფციაურს, რომელიც ადგილზე არ იმყოფებოდა. უფლებადამცველებისა და ოჯახის წევრების ბრალდებებს პასუხობს ასევე ახალციხის კლინიკა იმედის დირექტორიც. მისი განცხადებით ახლა ის პერიოდი არის, როდესაც ყველა ადამიანს შეუძლია დააბრალოს ნებისმიერ ადამიანს დანაშაული და ის ამაზე კომენტარს ვერ გააკეთებს. ის ამბობს იმასაც, რომ არ ფლობს ინფორმაციას თუ რატომ მოხდა ჩვენებების შეცვლა და რატომ იცრუეს ექიმება, თუმცა ის აღნიშნავს, რომ 18 მარტს ყველა ექიმმა და ექთანმა, რაც საჭირო იყო იმ მომენტისთვის, ყველაფერი გააკეთა. იყო დაგვიანებას ქონდა ადგილი? არ ქონდა არავითარ დაგვიანებას ადგილი და ვიოლეტა, მე არა მაქვს ეგ ინფორმაცია, რასაც თქვენ ამბობთ, რომ იქ არავინ არ იმყოფებოდა, მას დახმარება არ გაეწია. რა თქვა იქ რომელიმე ექიმმა, მე არ ვიცი, რა თქვა იქ პროკურატურაში, როგორ თქვა და როგორ შემდეგ რა უპასუხა, ეს ზუსტად არ ვიცი. რაც ვიცი, ის ვიცი, რომ იქ იმყოფებოდნენ სამედიცინო პერსონალი და ყველაფერი აღჭურვილი იყო. კიდევ კარგი რამდენიმე დღით ადრე არის ეს გადაღებული, რომ იქ ყველაფერი იყო და ყველაფერი გაწყობილი და უზრუნველყოფილი იყო. ეს სამუშაო არის.
უფლება დამცველები დღეს აპირებენ საგამოძიება უწყებაშიც მისვლას. მათი მთავარი მოთხოვნა იქნება, რომ ახალ გამოძიება მათ გადასცეს კამერების ჩანაწერები, კლინიკა იმედის კამერების ჩანაწერები. ისინი ვარაუდობენ, სწორედ ამ მასალაში კარგად ჩანს, თუ რა მოხდა 18 მარტს და ისინი ასევე მოთხოვენ გამოძიებას, რომ ჩატარდეს საგამოძიებო ექსპერიმენტი ყველა იმ ადამიანის თანხლებით, რომელიც 18 მარტს იმუნიზაციის პროცესში იღებდა მონაწილეობას.